ლენ კაციცის შვილი, პროფესიით არქიტექტორი, მაგრამ ყველაფერს მივედი მომედები არა. სიყვივით ვარ. თხილები რომ მიაქვს სახლში, ყველაფერს მოვატრებ სახლში. ყველა მოგზაურობიდან, სხვებს როცა ვუკეთებ ინტერიერს იქიდან და ყველაფერს შეგროვდა ეს რა ამ იმაში. Ես կամեմ բերի Ֆաբիո Նովեմբրեգիտի իտալիელი դիզայներ դու այ როცა უკვე რაღაც ვიცოდი როგორ ვაწყობ და რაცა ეგენი მეგონა რომ ჭირდებოდა და ეს არის ტრაკები იქ არის სახეები იქ ფეხები იქ რაც ტორსები ან ბევრი ეგეთი რაც ორგანოებისგან შედგება ეს სახლი ჩემი მეგობრები ხშირად ვინც დადიან რაც აი იმდენად ბევრი დეტალები არის რომ ცოტა ძნელი არის რომ პირდაპირ ჯერ აღიქვა მთლიან სურათს მე მგონი და მე იწება უკვე რაც დანაწერო ეს სამზარეულო არ მინდოდა რომ ყოფილიყო ცალკე. აი ამიტომაც იატაკიც ერთმანეთში გადადის, ყველაფერად ნაწილია იმ დიდი ოთახი. რაც სამყაროსავით არის რა და თუ ჩაუკვირდები ყველა პარი რაღაცა ან მოგონება ან ბიბის და ჩუქარი ან რაღაცნაირად ნაყიდი. ეს არის საძინებელი, რომელიც არის თეთრი, ერთადერთი თეთრი ოთახი. სასაცილო არის პატარა რო ხარ და რაც ის რო გინდა პრინცესობა და გვალი რო გინდა რაც ეგ სამიხთინე თხობა და წიგნები სადაც დერსაც ძალიან ისე არ მიდა თქვა ბიბლიოთეკა ან კაბინეტი ან რაღაცა სადაც არის ეგეთ სიმწე სადაც შეგლერო იმეცადინო ან იმუშაო მოგწამთ. ძალიან მიყვარს ძველი რაღაცები, ვინტიჯები და 20-იანი წლებიდან დღემდე ბევრი რაც აიკონიკ ნივთები კი არა და ტანსაცმელი მაქვს, უკვე ნივთებია ეგ რა პრინციპში. Jamais je ne t'ai dit que je t'aimerais toujours. Tu as vu nos gavas qui étaient quoi? Sardap. Je disais que tu étais quoi? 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 რაც იყო ბეტონი დავტოვეთ, რაც იყო დანარჩენი გალესილი შევღებე და ეს მილები რაღაცები არ დაგვიმალია და ეგრე და რაც რამდენიმე ეს გავაკეთე ობიექტი ყველაფერში მართლა მთელ ჩემ იმას ვდებ მთელ ენერგიას ოღონდ ყველაფერში მთელს და არ ვიცი როგორ გავაკეთე ეს მაღაზია მაქვს და მაგას ძალიან ბევრი მუშაობა უნდა, ვიცი ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ხო ისეთი ქვეყანა არის საქართველო, რთული არის. კაია რომ ბევრ ხალხს კონდეს ის შესაძლებლობა და ხასიათი და მონდომება და ეგ ხო რაც სამწუხაროდ ნაკლებად არის ჩვენ ქვეყანაში, ამიტომ ცოტა ხალხს შეუძლია რომ აქ იმას გასამ, ამიტომ ამას უნდა ძალიან ბევრი მუშაობა და ჩართულობა და მოკეთ მონდომება და დიდი სიყვარული კეკე. და ოთხი შვილის დედობა როგორია? აი როგორც გგონიათ, ალბათ ეგეთი რა წარმოუდგენელი. ჩადოსნური ზოგჯერ ვერ ხვდები ხოლმე მეც ეგ იმაგეს კიდე რა მოხერხება უნდა.